Opozitsiya CESCO-s tanabari datvirtvis mkhone komissiis tsevrebisadmi diskriminatsiul moqrobashi adanashaulebs natsionaluri mozdraobisa da strategia aghmashenablis tsevrema dges Tbilisis sakhalako sasamartloshi sarcheli sheitanes da moitkhoves rom partiebisa da saolkho saarchevno komissiebis mir danishnul tsevrebs tanabari khelpasi ganesasqlot. Opozitsiis tsarmomadgenlebma spetsialur briefingze ganatskhades rom CESCO-s dadgenileba romelits saarchevno komissiis tsevrebis khelpasebis raodenobas ekheba komissiis tsevrebs aratanabar mdgomareobashi aqenebs. 27 აგვისტოს სხდომამ მიიღო გადაწყვეტილება საოლქო საარჩევნო კომისიის მიერ არჩეული და პარტიების მიერ დანიშნული კომისიის წევრებისთვის განესაზღვრათ სახელფასო ანაზღაურება. აღნიშნულია, რომ საოლქო საარჩევნო კომისიის მიერ აღნიშნულ წევრებს გაცილებით მეტი ხელფასი დაუნიშნეს, ვიდრე პარტიების მიერ დანიშნულ წევრს. ყურადღება მისაქცევია, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ ამდაგვარი ქმედება არის დისკრიმინაციული მოპყრობა კომისიის წევრების მიერ, მიუხედავად იმისა, რომ მათ უწევს თანაბარი შრომა, აყენებს არათანაბარ პირობებში. ამიტომ მოვითხოვთ, გაუქმდეს აღნიშნული გადაწყვეტილება და კომისიის წევრებს განესაზღვროს თანაბარი ხელფასები. კომისიის წევრებს აქვს ერთნაირი დატვირთვა. მაგალითად, კომისიის წევრი, რომელიც იდგება კართან და შეასრულებს ნაკადის მომწესრიგების ფუნქციას, შეიძლება მას ასევე ქონდეს მთვლელის ფუნქციაც საღამოს, ანუ 24 საათიანი დატვირთვით იმუშავებს კომისიაში და აიღებს გაცილებით ნაკლებ ხელფას იმასთან შედარებით, იმ კომისიის წევრთან შედარებით, რომელიც ზუსტად ვიცით წლების განმავლობაში როგორ არის ხოლმე შერჩეული საოლქო საარჩევნო კომისიების მიერ. ანუ სადღაც ოფისში დაწერილი სიები, რომელსაც შემდეგ გადასცემენ ხოლმე ოლქს, ერთპიროვნულად ირჩევენ ასეთ კომისიის წევრებს. შესაბამისად, ამიტომ არის ეს გასაბათილებელი, ამიტომ არის ახალი განკარგულება მისაღები, რომლის მიხედვითაც ერთნაირად უნდა ჰქონდეთ ხელფასები კომისიის წევრებს. საჯარო დაწესებულების შესახებ კანონში პირდაპირ არის გაწერილი პრინციპები, თუ როგორ უნდა ანაზღაურდეს შრომითი ვალდებულებები და დღეს კანონში პირდაპირ გვიწერია, თუ ერთი და იგივე ადამიანი ასრულებს ერთი და იგივე სამუშაოს, ეს ანაზღაურება უნდა მოხდეს თანაბრად. ჩვენ დღეს მიიღეს კანონი, რომ თურმე ერთი კომისიის წევრი მიიღებს უფრო ნაკლებს, მეორე კომისიის წევრი მიიღებს უფრო მეტს. ეს არის პირდაპირ არის დისკრიმინაცია და საქართველოს კონსტიტუცია იცავს დისკრიმინაციას. ეს არის მე-11 მუხლის დარღვევა და სასამართლომ აღნიშნული დადგენილება უნდა გააუქმოს. სრულიად დისკრიმინაციულია მიდგომა, არ შეიძლება ერთ და იგივე სტატუსის მქონე ადამიანის, ერთ და იგივე შრომითი ვალდებულებების მქონე ადამიანის ჰქონდეს განსაზღვრული სხვადასხვა ხელფასები, მხოლოდ იმიტომ, რომ ერთი არის ოლქის მიერ დანიშნული პირდაპირ წესი და მეორე არის პარტიის მიერ დანიშნული. ეს სრულიად დისკრიმინაციური მიდგომა არის, ჩვენ ვითხოვთ აქტის ბათილობას, არ გონია, რომ ეს უსამართლო გადაწყვეტილება არის. პირდაპირ ეს იმას ნიშნავს, რომ მისიანებს დაუნიშნეს მეტი ხელფასი და სხვა პარტიის წევრებს, მათ შორის უმეტესობა, სრულიად უმეტესობა ოპოზიციურ პარტიის წევრებს, მათი სახელფასო ანაზღაურების მატება არ მომხდარა. შესაბამისად, უნდა იყოს ერთგვაროვნული მიდგომა და პასუხისმგებლობის ნაწილშიც უნდა მოხდეს შესაბამისი მერე ამის გაზიარება.